თბილისის ისტორიის მუზეუმში სცენოგრაფი საერთაშორისო ბიენალე გაიხსნა. საქართველოს სხვადასხვა ქვეყნის ახალგაზრდა სცენოგრაფებს და ხელოვანებს მასპინძლობს. გამოფენაზე საქართველოს ახალგაზრდული პავილიონით და გოგი ალექსინესხიშვილის დიზაინის სკოლითაა წარმოდგენილი. ბიენალე 18 ოქტომბრამდე გაგრძელდება. მოხარულები ვართ, რომ გეოგრაფია გაფართოვდა ბიენალესი პირველთან შედარებით. ტექნიკურად შემიგვიტყვათ, რომ ძალიან საინტერესო პავილიონებია. მონაწილეობს ქართული ორი ჯგუფი, მათ შორის ბატონ გოგი მესხიშვილის დიზაინის სკოლა და ძალიან მნიშვნელოვანია მასტერკლასების სერია, საგანმანათლებლო პროგრამა. ჩემის აზრით, კულტურას არ არის თავის საზღვრები და ეროვნება არ აქვს და ძალიან კარგია, რომ სხვადასხვა ქვეყნებია წარმოდგენილია. მე იმედი მაქვს, რომ ეს უფრო მეტ ძალას მოიკრებს მომავალში, უფრო მეტი დაფინანსება ექნება და უფრო ბევრად უფრო ფართოდ შეიძლება იყოს წარმოდგენილი ამ ახალგაზრდების ნამუშევრები.